მოგესალმებით, როგორ ხართ მეგობრებო? თმაზე არ მაქვს სველი ეფექტი, ამ წამს ვიბანავე და მცალია 1:15-20 წუთი კონსულტაციამდე და ჩავწერ ვიდეოს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მოკლედ. ეს ვიდეო ეხება იმას, თუ რა უნდა გქონდეთ საახალწლო სუფრაზე და რა არ უნდა გქონდეთ და რა რომელი რისი მომასწავლებელი ზოგადად რა ამ საკითხებიდან გამომდინარე. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია 2026 წლის სუფრაზე აუცილებლად გქონდეთ ბროწეული. ბროწეული სილამაზისთვისაც მრგვალად და შეგიძლიათ რომ ესე გახსნით მდგომარეობაში, ერთი მრგვალად, ერთი გახსნით მდგომარეობაში, იმიტომ რომ მოაქვს სიუხვე, სულიერი კეთილდღეობა და ძალიან კარგია ემოციური თვალსაზრისით გაწონასწორებულობის მასაჟი და ზოგადად. ასევე ძალიან კარგია თუ დაჭრილი პური არ იქნება და იქნება მრგვალად შოთის პურები, იმიტომ რომ ეს იქნება რაღაცა სიუხვის ესეც და სიკეთის და ოჯახში ბარაქის შემომტანი, რაც იმას ნიშნავს, რომ აი ძალიან ბევრი მრგვალი რაღაც უნდა იდოს და არა რაღაცა უფრო ისეთი წვეტიანი. შესაბამისად ძალიან კარგი იქნება ესეც ემოციური დასტაბილურებისთვის და თითქოს ოჯახში წელს მოიყვანს ის ფაქტორები, რომ რაღაცა სიუხვით ხვდები და ეს განაწევრებული მდგომარეობები არ იქნება სიტუაცია. ფინანსური მატებისა და კეთილდღეობისთვის ძალიან მაგარი და მნიშვნელოვანია ყურძენი და თხილაური. ეს 4 კომპონენტი აუცილებლად უნდა იყოს თქვენს მაგიდაზე, რადგან მოიტანს სიუხვეს, წარმატებას, სიხარულს, ბედნიერებას და სულიერ კეთილდღეობას. სიყვარულის, ჰარმონიის და სხვა რაღაცების პატარ-პატარა ძალიან კარგი სიტუაციების მოსაზიდად, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ესე ბენეფიტად რო გქონდეთ ყურძნის ანუ ხილის აი ამ ხილის გარდა კიდევ ხილებიდან ფორთოხალი, იმიტომ რომ ფორთოხალი ძალიან კარგი არის იმისთვის, რომ ოჯახში თითქოს რაღაცნაირად ემოციური მდგომარეობა დაასტაბილუროს და აი გაერთიანოს ის ფონი, რომელიც თითქოს რაღაცნაირად აქამდე არ იყო გაერთიანებული და გაუწონასწორებელ ფონში მდგომარეობდა. და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კომპონენტი არის თევზი. თევზი, რომელი თევზიც გაგიხარდებათ, ეს არის აი ეს ყველაფერი ხო არის რაღაც კონკრეტული მომასწავლებელი მდგომარეობების და თევზი არის ზოგადად იღბალის მომტანი. ამიტომაც 2026 წლის სუფრაზე აუცილებლად უნდა იყოს თევზიც. მადლობა ყურადღებისთვის. ხო, და კიდე ის დამავიწყდა მე თქვა, რა არ უნდა იყოს აუცილებლად. არ უნდა იყოს ზოგადად ისეთი საჭმელი, რომელიც არის მწარე და ძალიან ცხარე, მეგრელებთან ბოდიში და არ უნდა და დედაჩემთანაც ბოდიში, იმიტომ რომ ცხარე საჭმელები უყვარს ძალიან. და ასევე არ უნდა იყოს გატეხილი, გაბზარული, მინა გაბზარული ჭურჭელი, იმიტომ რომ ეს მოიტანს რაღაცნაირად ბზარს ოჯახში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეს ფაქტორიც გაითვალისწინოთ და კიდევ ერთი ფაქტორი არ უნდა იყოს სახლში გატეხილი სარკე და რაღაცა გატეხილი ნივთი. ძველ წელს გაატანეთ ყველა გატეხილი მდგომარეობა და სიტუაციები. მადლობა ყურადღებისთვის. ბედნიერ წელს გისურვებთ, მაგრამ მანამდე მილიონჯერ ჩავწერ 2026 წელზე კიდევ რაღაც საინტერესო ინფორმაციას.